Георги, დავიწყოთ ოპოზიციის, რომელშიც აზრი ორად გაიყო. ნაწილი, რომელმაც დანიელსონის დოკუმენტს ხელი მოაწერა, ფიქრობს, რომ კანონპროექტი უნდა დაინიცირდეს, თუმცა აუცილებელია გაითვალისწინონ 20 ივნისის დაზარალებულების მოსაზრება და უნდა ჩაიწეროს კონკრეტული მუხლები, თუ ვის შეეხება ამნისტია, რა შეეხება ოპოზიციას, რომელმაც ხელი დოკუმენტს არ მოაწერა. ისინი ფიქრობენ, რომ კანონპროექტი არ უნდა დარეგისტრირდეს, რადგან შეეხება იმ სამართალდამცველებსაც, რომელმაც 20 ივნისის ღამეს ძალა გადაამეტეს და ამბობენ, რომ იმ სამპოლიციელში არის ის ერთ-ერთი, რომელიც დამიზნებით ესროდა აქციის მონაწილეებს. Ალბათ აუცილებელია, რომ ჩვენ ავამოქმედოთ ამ შემთხვევაში დაზარალებულის თანხმობის პრინციპი ამნისტიის პროცესში, რაც არის ასევე გავრცელებული პრაქტიკა. ამიტომ ამ ეტაპზე სხვა დეტალების, ასე ვთქვათ, დეტალებზე საუბარი ვფიქრობ, რომ ნაადრევია, იმიტომ რომ ეხლა იწყება სწორედ აი ამ განხილვის პროცესი. მე მიმაჩნია, რომ ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ძალიან კონკრეტული ამნისტიის კანონპროექტი, რომელიც შეეხება კონკრეტულ მუხლებს და დაფარავს, რა თქმა უნდა, აქტივისტებს, რომლებსაც, ანუ ადამიანებს, 16 ადამიანია, რომელსაც შეეხება შესაბამისად ეს საქმე. სული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ თვალების დათხრაზე მუხლი არ იქნება ამ შეწყალების აქტში მარტივი მიზეზის გამო, რომ კონვენცია იცავს ამ საკითხს, რომ მასზე შეწყალება არ შეიძლება განხორციელდეს. რაც შეეხება კონკრეტულად რა მუხლები იქნება, დაზუსტება სია საქმეების და მხოლოდ იმ საქმეებზე, რაზეც უკვე ბრალდებულები არსებობენ, მხოლოდ იმ საქმეებზე გავრცელდება, მათ შორის მელიაზე, მათ შორის დემონსტრანტებზე, და ამით დავხურავთ ამ საკითხს. ამნისტია უფრო რთული აქტია, ვიდრე შეწყალება. შეწყალება არის კონკრეტული პირის და იქ სხვა არაფერი არ არის ჩარევული. ამნისტიის დროს კონკრეტული დანაშაულის ჩამდენ პირებზე ვლაპარაკობთ და იქ შეიძლება ამ პარტიის წარმომადგენელიც იყოს, ხელისუფლების წარმომადგენელიც იყოს და კიდე სხვა იყოს სხვა დროს ჩადენილი. ამიტომ სპეციალისტებმა ამაზე უნდა იმუშაონ. გასაგებია, რომ ამ აქტის საჭიროება მოიტანა პოლიტიკურად მოტივირებულმა კონკრეტულმა საქმეებმა, მაგრამ ამნისტიის გზით ამ საქმეების მოგვარება დიახ, ობიექტურ სირთულეებს შეიცავს, რომელიც დარწმუნებული ვარ სწორად გადაწყდება. ნიკა მელიეს პოზიცია არის ძალიან ცალსახა, რომ ამნისტიის კანონი არ უნდა გავრცელდეს სამართალდამცავებზე და მაღალ და თანამდებობის პირებზე, ვინც გამოიყენა ბრძანებაგასთან, გამოიყენა ძალადობა ჩვენი მოქალაქეების წინააღმდეგ, იმ მოქალაქეების წინააღმდეგ, რომლებიც თავის პროტესტს გამოხატავდნენ გავრილოვის და ამ რეჟიმის წინააღმდეგ. პროგნოზირებადი იყო ძალიან მარტივად, რომ ხელისუფლება ასე მოიქცეოდა და შეეცდებოდა, რომ ამნისტე გამოიყენებოდა საკუთარი მიზნებისათვის, რომ ძალიან კარგად იციან, რომ მათ ჩაიდინეს დანაშაული, ჩაიდინეს ძიმე დანაშაული, გამოიყენეს ძალა მოქალაქეების წინააღმდეგ, შეასრულეს გავრილოვის და ლავროვის ბრძანება და ეხლა ცდილობენ, რომ აი ეს პროცესი გამოიყენონ და აერიდონ პასუხისგებლობა. ერთ-ერთი ბრალდებული არის, შინაგან საქმისოს ინფორმაციით ვამბობ ამას, არის ბრალდებული მიზანმიმართულად იარაღის, აი ამ სპეცი არის სროლაში. მიუხედავად იმისა, რომ მუხლი, რომელიც მას წაყენებული აქვს, არის უფლებამოსილების გადამეტება, 633 მუხლი, შინაარსი ამ მუხლის არის ის, თავად უწერიათ, რომ მიზანმიმართულად ესროლა დემონსტრანტს. ანუ კონკრეტულად ამ სამპოლიციელში არის პოლიციელი, რომელიც ძალადობდა მოქალაქეებზე, შესაბამისად მისი ჩასმა ამ ამნისტიაში ნიშნავს მოძალადე პოლიციელების ამნისტირებას, არის პრინციპულად დაუშვებელი. რა შეეხება დაზარალებულებს, 20 ივნისის ღამეს 240 ადამიანი დაშავდა. მათ შორის ერთ-ერთი იყო ირაკლი ფავლენიშვილი, რომელსაც 9 ჯერ ესროლეს. მისთვის კანონპროექტი პრინციპულად მიუღებელია და დაზარალებულები ამბობენ, რომ არ უნდა დაისაჯოს მხოლოდ შემსრულებელი და უნდა დაისაჯოს ის, ვინც ბრძანებებს გასცემდა. ჩვენთვის პრინციპულად მიუღებელი არის ამნისტია შეეხოს ადამიანებს, რომლებიც არიან მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ, არაპროპორციულ ძალის გამოყენება შეჭუტანელები და მათთვის ისეთი ზიანის მიყენებაში, რომელიც ზოგიერთი მათგანის ჯანმრთელობისთვის გამოუსრობელი ზარალით დაგვირგვინდა, მათ შორის ჩვენმა მეგობრებმა და თანამგზავრებმა დაკარგეს მხედველობა და სწორედ ამ ადამიანებისგან შემდგარმა ჯგუფმა, დაზარალებულებისგან შემდგარმა ჯგუფმა მიმართეთ ევროპელ პარტნიორებს, რათა ეს პუნქტი განიმარტოს კარგად, იმიტომ რომ არ შეიძლება ამნისტია შეეხოს 20 ივნისის ღამეს პოლიტიკური გარემოების გამო ადამიანებს, რომლებმაც გამოუსრობელი ზიანი მოგვაყენეს და ჩვენ გვაქვს სამართლებრივი დავები საქართველოს შიგნით და საქართველოს გარეთ მათ წინააღმდეგ, ანუ იმ ადამიანებს წინააღმდეგ, რომლებიც უკანონო ბრძანებებს გაცემდნენ და აღასრულებდნენ 20 ივნისის ღამეს საათების მანძილზე. ჩვენ უნდა გადავთვლიოთ, დაუსაჯოთ თუ არა პოლიციელები ამ ქვეყანაში 20 ივნისს დაზარალებულებმა? ჩვენ ვართ სამართალი
ჩვენ ვართ იურისტები და ჩვენ ვართ ადვოკატები და ჩვენ ვართ პროკურატურა, თუ ანუ რის არჩევანს გვაძლევენ, ვერ ხვდები. ვინც ისროდა და ვინც ბრძანება გასცა, ის გახარია იქნება გიორგი თუ ბიძინა ივანიშვილი იქნება თუ ვინ იქნება, აბსოლუტურად ყველა სამართლის წინაშე უნდა იყვნენ პასუხისმგებლები. ხო და რაც შეეხება ჩემს აზრს, ეგ არის, ანუ ყველა უნდა დაისაჯოს. მიუხედავად ასრთა სხვადასხვაობისა, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ამნისტიის შესახებ კანონპროექტი არის ორმხრივი და შეეხება იმ სამართალდამცველებსაც, რომლებიც დამნაშავეები არიან 20 ივნისის ღამის დარბევაში, რომლებმაც ძალა გადაამეტეს საკუთარ მოქალაქებს, სცემდნენ, ფიზიკურად უსწორდებოდნენ და დამიზნებით ესწროდნენ. ამნისტიის შესახებ კანონპროექტზე ოცნებამაც და ოპოზიციამაც უკვე ცალ-ცალკე დაიწყეს მუშაობა და სავარაუდოდ ქართული ოცნების ვერსიას დღეს გავიგებთ. ამის შემდეგ სამშაბათს უნდა დაინიცირონ კანონპროექტი და სავარაუდოდ ერთი თვის განმავლობაში დარეგისტრირდება.